ჩვენი შემდეგი მონაწილეა დავით ჯანგავაძე. გამარჯობა დავით. როგორ მიკითხოთ? არა, მშვენივრად. მეც კარგად თავარ და გადასალება. რა ხუმრობები მოგვიტანე დავით? რა ვიცი, ბევრნაირია. ბევრნაირია. უაგროვე და წამოვიღე, არ დავით. ძალიან კარგი. რამდენი ლარის მოგება საპირებო? აჩნია უფალი რამდენს ინებებს. ეკლესიაში ვარ მოდიხარ, ხოლო უფალს ვუახსენ. ცირვას. ცირვას ვარ. ძალიან კარგი. კაი ხუმრობები, თუ გაგვთ მოიგებთ, ვარა და ახლა რა გიხარ. ნახოთ. კი ბატონო. რაში უნდა გამოიყენო ეს ფული, რასაც მოიგებთ? ჯერ მომაგებია და მე რა ნახო. არა, გააჩნია ორ მაგათად 50 ლარს სხვა რაღაცაში გამოიყენებ. ეს რაღაც სიკეთეს გადავიღებ აუცილებლად ერთსაც მაინც სულ ცოტა. ძალიან კარგი. შეავსეთ ანკეტა. ანკეტა არ შემივსია რა, ანუ რო გადავხედე კითხვებს, საინტერესო კითხვები იყო და მერჩენა ესე გამეცა წუთობრივად პასუხი რა. დროში. აა, აქ ამ დროში უნდა გაცე პასუხი. აბა, ასე გადავწყვეტეთ, იახ. ვა, რა მაგარი ამბავი ესა. და ანუ იქვე დაწერეთ ეს ხუმრობები. წუთში წაგეკითხავთ? ეს ძალიან მაგარია. ცეთელ ღილაკს იქ ჩაერთვება. დრო და შენ დაიწყებ აბა. დავიწყებ თან ჩემ თავსაც მე დაუსვამ კითხვას. ანუ ჩვენ აღარ წავიკითხოთ. არა, ჩვენ აღარ ვკითხოთ ეს. ეს ძალიან მაგარი გადაწყვეტილება. გადაწყვეტა 1000 ლარიანში იქნება. ანუ როდის გავიგე? ეს ძალიან მაგარი გადაწყვეტილება. ეგეთი გადაწყვეტილება არასდროს არავის არ გაუკეთებია და მე მგონი ტაში ეკუთვნის ამას. ორიგინალური რაღაცა. ამას ტაში ეკუთვნის. ანუ პირდაპირ აქვე ითამაშებს. ბრავო დავით. მოკლედ წესები იცი? თუ არ ხოლ არა, ნუ ეც თქვენ თუ ვინა დაიმეორეთ, მაგრამ მე ვიცი. თუ იცით, მაშინე მე არ ვიცი. თუ იცით, მე ვიცი. და ჩემმა ტელემაყურებლებმა ხო იცის და იცის. მოკლედ ძალიან კარგი. თუ შესავალი არაფერი არ გინებავთ, მე ჩვენ შევლა და შესავალი მეტი არაფერი. დავით კარგით. მოკლედ უპრეცედენტო ამბავი ხდება ჩვენ შოუში. ანკეტას კითხულობს ადამიანი, აქვე რომ მივეცით, აქვე რომ დაწერა და იმაზე თამაშობს. წარმატებები უსურვოთ. 1 2 3 რა უცხოვნებიც რაში გადგება? რუსული ვიცი, კარგადაც გამოვიყენებდი, მაგრამ ბოთერო იქნები კაცი, პატრიოტი. დისთვის ჭირდება ფული და თუ არ ჭირდება, რატომ მოხვედი? დაასაუბ, როცა შანსი გაქვს, რომ ცოცხალი ყობა ბარათელი ნახო, ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, თქვენ მოიგეთ 50 ლარი. რაღაცნაირია რა. ისი როგორ გულშემატკივრობ, აი მეტი რო არ შეიძლება რა. რაღაც დაძაბულია. თან გამიხარდა ცოცხალი რო ვარ. ცოცხალიც რო ხარ და ყობაც რო ხარ, ბარათელი, ზეგარი, თავარი. აი თავარი. თორე ეგუტარი ბარათელები რამდენია? ცოცხალი რო ხარ და ყობა რო ხარ, ეგარი თავარი. ძალიან კარგი. ხან არ გაიცინო, ხან უკლავ. ლასმერჩი. არაფერს, არაფერს ჩემო ყობა მიყარხარ, კი იცი. მოკლედ 50 ლარი მოიგე ჩემო დავით. გავაგზელოთ? რა თქმა უნდა. კი ბატონო. 100 ლარზე თამაშობს. დათო 1 2 3. ჟიური სამივე წევრი როი ხშობოდეს, რომელს გადაარჩენდი და რატო? ყობა ბარათეს გადაარჩენდი. ნუ განსაკუთრებით კი არ მიყვარს, მაგრამ სადამ ხედაკაც რო გადაარჩენდა, სადამ ხა. საქროს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ძალიან კარგი გაეცინა ზაქროს. და მოგაგებიათ 100 ლარი. ძალიან კარგი. ხედავ ყობა როგორ უყარხარ საზოგადოებას. ცოტა ჩადგა გულის აგულეთში. აბა რა. მონახა გულბა თავისი ადგილი. ძალიან კარგი. თავიდან ხო თქვა რაღაც პატარა სიკეთეს მაინც გავაკეთებოდა. კაი ხელა სიკეთე გამოუვიდა. კაი ხელა სიკეთე. ამდენ კილოიანი არ ვიტყვე. არა, თვითონ თქვა გააჟღერა. შეგერა სასორი ვერა მოხს რა და. ძალიან კარგი. გააგზელებთ ბატონო დავით. წდი. ჩადეთ 100 ლარი თქვენია და ახლა უნდა ითამაშოთ 200 ლარზე. მოემზადეთ 1 2 3. ერთი წინადადებით მოისყიდა წამყვა. ერთი წინადადება რა არის, თუთა ესეთი კაცი ვარ, ცოტა მაწვადეთ, ბატონო, მაჩალიჩეთ. მხოლოდ საქართველოში ჭამენ ოქროს ბირჟაზე სემიჩკას. კოოპერატები მოიტაცეს. გამდაცადლები ფუს და რესტორნის დაკეტვას ითხოვენ. ხარაგაულის გასართობ ცენტრში დათმა და მგელმა ერთმანეთი დაგდიჯეს. კანიბალების დასახლებაში ფეხურს კაცზე და ოციანზე თამაშობენ. ინფლუენსერებს კომუნისტები მიჩენენ ამებირად. იმედია
კარგი იყო. კარგი ხუმრობა იყო. ჩემო დავით, თქვენ მოიგეთ 200 ლარი, გილოცავთ. ძალიან კარგი ამბავი იყო, ძალიან კარგი ხუმრობა იყო ეგა. ესეც გაიყო და ისეც გაიყო, კაცზე და 20-ა. კი, კაცზე და 20-ა. კი ბატონ, 200 ლარი მოიგეთ. ცოტა ნუჩკაროთ, რა ვერ ვეწევის იცის. ხო, აგზელებთ? ხო. ტაში ეკუთვნის ამ გადაწყვეტილებას. ტაში. ტაში. როცა მეტყვი ჩავრთავ. როცა გინდათ მაშინ ჯარდეთ. 1, 2 და 3. იმედზე ცეკვამე ვარსკვლავების ნათესავები იწყება. რუბრიკა პარალელური სამყარო. პარალელურ სამყაროში ჩიტები მიშა ანდღულაძის პაროდიას აკეთებენ. ყობა ბარათელი 50 კილოა და თანამშრომლები მინუტკას ეძახიან. რუბრიკა რა შეიცვალა ქუთაისში. ადრე აიაი ერთ მომენტს. წყალი წავიდა შატილსა კაიდროს და მიბანია. საყულიელი კოლექციონერი წყენას აგროვებს. ხარები ჟონგლიორი ფორტოხლის კანებს ატრიალებს. კარგი იყო ესეც. კარგი იყო. გილოცავ. გილოცავ. 400 ლარი მოიგე. 400 მოიგე. 400 ლარი მოიგე. კარგი იყო. რაღაცა 1-2 იყო იქ ძველი ხუმრობა. 1-2. 1-2. 1-2 იყო ძველი ხუმრობა. თუმცა кай ხუმრობები. საკუთარია რა. ძალიან კარგი. ეხა რა შვები? აგძელებ თუ არა? ახლა არ გავაგრძელა. აში. აში. 400 ლარი მოიგო. 400 ლარი მოიგო. გილოცავ. წაგვიკითხე აბა კიდე თუ кай ხუმრობები. კარგი რა, ერთი ცალი იყო რუბრიკის რაღაც. ცალი იქა დარჩენილი ქონდა ერთი ცალი. ეს ვერ გავიგე და მაგედა დავანებე თავს. ნუ კარგი. შენ შევახსენებ ერთი სიუფლებაც არ. შენ გაქვს ხობა იგი 400 ლარი, გაქვს უფლება რომ 200 ლარი ჩადოს ავდახშაში და მე თუ გამოვიცდებ. ა თუ ის პირიქით არის ხოლმე, ხო? მე ვითამაშოთ რა. ახლა ამ ფულს ავიღებო და მე ვითამაშოთ ეგო. ახლა ეს ამაღებიო? ახლა უნდა აიღოს თავის დაობა ისე როგორ ჩადებს ავდახშაში. ძალიან კარგი. მოკლედ ძალიან კარგი ბატონო დავით. მობრძანდით და აიღეთ თქვენი კუთვნილი 400 ლარი. დიდი მადლობა მოსვლისთვის და მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. და რა თქმა უნდა ჩვენგან საჩუქრად წვენების სანი. დალიეთ სანის წვენები და იყავით ჯამრთელი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გაიხარეთ, წარმატებებს გისურვებთ. კარგი გადაცემა იყო, ძალიან მისიამოვნო, ყველა სულ ჩავ მოვიდეს, გააცინოს და მოიგეს.